Arceunebis din Mosakhleobashi Gaslovano Merabishuma daiqo. Shinagan sakmeta ministri dges Rustavshi pedagogeb shekhda. Raze esaobra kveqnis nomer pirveli politsieli masstablebs. Vitsespikeri Gigi Tsereteli ambobs rom shinagan sakmeta ministri pedagogebs turizmis ganitarebaze esaobreba. Gubernatori David Kirkitadze ki Merabishus zalvan ministrat saerto tartulis. Tbilisul restornepship pedagogebtan shekhodrebis shemdeg natsionalurma mozdraobam sazogadoebrevi qobis obyektebshi angarishis chabareba gadaipikra da kulturul datsesebulebebshi gadainatsula. Rustavis munitsipalur teatrshi parlamentis vitsespikertan da kvemokartlis gubernatortan ertad shekhodraze shinegan sakmeta ministrits mivida. Shekhodroba atrebs sistematur khasiats da dges konkretulad am shekhodraze vkhtebit khalakshi sakhelobnebo skolebis kulturuli datsesebulebis muzeumebis ხელმძღვანელებს და თანამშრომლებს. Შეხვედრის დაწყებამდე აღმოჩნდა, რომ პედაგოგების ნაწილი ჯანდაცვის მინისტრს ელოდებოდა, ნაწილი კი შინაგან საქმეთა მინისტრთან შესახვედრად მივიდა. Ინფორმაცია გვაქვს, რომ ხვდებით მინისტრს. Ჭიაბერაშვილს მე. Ჩვენ დღეს ხვდებით შინაგან საქმეთა მინისტრს. Მისი ღვაწლი დიდად დაეთყო საქართველოს, ვინაიდან არ 7 წნერად გამოვდივართ უდარდელად. Საქართველოს მოსახლეობის უდარდელობის გარანტი პარლამენტის ვიცესპიკერის ინფორმაციით ტურიზმის განვითარებაზე ზრუნავს. Შინაგან საქმეთა მინისტრი ძალიან საინტერესო გამოსვლები აქვს ხოლმე ტურიზმის განვითარებასთან და ვიზიტორებთან. Ministrul დაკავშირებით კიდევ ერთი სიახლე შევიტყვეთ. Როგორც რეგიონის გუბერნატორმა აღნიშნა, ის ძალოვანი მინისტრი არ არის. Არც ერთი არ არის ძალოვანი მინისტრი, ისინი პოლიტიკური თანამდებობის პირები არიან და კანონის სრული უფლება აქვთ შეხვდნენ და ჩააბარონ ანგარიში მოსახლეობას. Მოსახლეობასთან წინასაარჩევნოდ ანგარიშის ჩაბარების უფლება სულ ცოტა ხნის წინ თავად გუბერნატორს საქართველოს პარლამენტმა დაუკანონა. Ამ პირებს მიეცათ უფლება, რომ განახორციელონ აგიტაცია და მონაწილეობა მიიღონ წინასაარჩევნო კამპანიაში, თუმცა ჩვენ გვქონდა რეკომენდაციები იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიტიკური თანამდებობის პირთა წრე განსაზღვრულიყო საჯარო სამსახურის შესახებ კანონის მიხედვით. Მეცხრე არხ საშუალება არ მიეცა თავად მოესმინა, როგორ საუბრობდა შინაგან საქმეთა მინისტრი პედაგოგებთან ტურიზმის განვითარების პერსპექტივებზე. Შეხვედრა ჟურნალისტებისთვის დახურული იყო.